მისალმებით ვიფალში ოტელი მაყურებლებო, ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს დიდი მარხვა. ეს შემდგომი კვირა, რომელიც წმინდა ეკლესია აღნიშნავს, ეს არის კვირა, რომელიც დაკავშირებულია წმინდა დიდი დამთავრის გრიგოლ პალამას ხსენებასთან. თუ დავაკვირდებით, შევამჩნევთ, რომ დიდმარხვის მოსამზადებელი პერიოდი, სანამ დიდმარხვა დაიწყება, წმინდა ეკლესია ისეთ პერსონაჟებს იხსენებს წმინდა წერილიდან, რომლებიც არიან ცოდვილი ადამიანები, ან შეიძლება ითქვას უბრალო ენით რომ ვთქვათ უარყოფითი პერსონაჟები. მაგრამ როდესაც იწყება დიდი მარხვა, დიდმარხვის პერიოდში წმინდა დღისეულ და განსაკუთრებით გამოჩენილ წმინდანებს იხსენებს წმინდა ეკლესია, რამე თუ დიდმარხვის დაწყებამდე ადამიანი უნდა დაფიქდეს და კარგად გაიაზროს თავისი მდგომარეობა და მოემზადოს, დაინახოს თავისი თავი მარხვის დაწყებამდე, უკვე მარხვის პერიოდში მას ეძლევა შესანიშნავი მაგალითები იმისა, თუ როგორ უნდა იცხოვროს, შეიძლება ითქვას მიბაძოს და შეადაროს თავისი თავი. წმინდა დიდი მღვდელმთავარი გრიგოლ პალამა არის ერთ-ერთი მაგალითი ამ ეკლესიური ისტორიის ამ ეპოქისა, მე-14 საუკუნისა, როდესაც ის არის აქტიური მებრძოლი მართლმადიდებლობის დასაცავად. და ერთგვარად მსგავსებაც არის პირველისა და მეორე კვირას შორის იმით, რომ ხსენება არის ისეთი დიდი მღვდელმთავრისა, რომელიც, ესე იგი, ათეული წლების განმავლობაში ებრძოდა ერესებს, მწვალებლობებს, რომლებსაც ჰქონდა გამოვლინება სხვადასხვა ფორმით იმ საუკუნეებში. განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს, რომ წმინდა მღვდელმთავარი გრიგოლ პალამა მე-14 საუკუნის დასაწყისში დაიბადა, აღიზარდა კონსტანტინოპოლში, იქვე დაიბადა და აღიზარდა კონსტანტინოპოლში, იყო გამოჩენილი ოჯახის შვილი, მის ოჯახს იცნობდნენ საიმპერატორო კარზეც, და როდესაც მას მამა ადრე გარდაეცვალა, მრავალშვილიანი ოჯახის ზრუნვა, ის ზრუნვაზე იყო დამოკიდებული, მაგრამ მან, მიუხედავად მეფის რჩევისა, მიუხედავად სხვა თავისი ნათესავების რჩევისა, მაინც აირჩია მონაზვნური გზა. და 20 წლის ასაკში გადაწყვიტა, რომ აღკვეცილიყო ბერად, ამ მაგალითს მიბაძავს მერე დროთა განმავლობაში მისი დედმამიშვილები, მისი დედაც, რომლებიც დები და დედათა მონასტერში წავლენ საცხოვრებლად, ძმები კი მასთან ერთად ათონის მთაზე განმარტოვდებიან. პირველი მონასტერი, სადაც წმინდა მღვდელმთავარი გრიგოლ პალამა დამკვიდრდა, ეს იყო ვადაბედის მონასტერი, ერთ-ერთი უძველესი მონასტერთაგანი ათონის მთაზე. და მან იქ დაიწყო პირველი, ესე იგი, ნაბიჯების გადადგმა თავისი სულიერი მოძულს იგივე სახელის მქონე გრიგოლის მეურვეობით. მან შეიძლება ითქვას ჯერ მომზადებამდე, სანამ ის ბერად აღიკვეცებოდა, მანამდეც ძალიან კარგად იყო განსწავლული ღვთისმეტყველებაში და ზოგად ფილოსოფიაში. ამიტომაც მას საკმაოდ დიდი უნარი გააჩნდა ღმა წვდომისა, წმინდა მამათა შრომებისა, და ამიტომაც ღმერთმა შეიძლება ითქვას ის უფრო ყარი და ღმა ცოდნით აღჭურვა, როდესაც ათონის მთაზე ის შეიძლება ითქვას საფუძვლიანად გაეცნო მართლმადიდებლურ ტრადიციას, მართლმადიდებლური ბერმონაზნობის ცხოვრების წესს, ისწავლა ლოცვა, ისწავლა მარხვა, ისწავლა სულიერი ცხოვრების ხელმძღვანელობა, რაც, ესე იგი, გახდა საფუძველი მისი მომავალი დიდი მსახურებისა. და იმდენად დიდი იყო მისი მსახურება, იმდენად დიდი იყო მისი მოღვაწეობა, რომ ის არის ერთ-ერთი, შეიძლება ითქვას, სვეტი ჩვენი მართლმადიდებლური ეკლესიისა. შეიძლება შევადაროთ ჯებირს, რომელიც აღელვებული ზღვიდან იცავს კუნძულს, ან შეიძლება ითქვას მატერიქს, იმიტომ რომ ეს არის ეპოქალური მნიშვნელობის წმინდანი. ასეთი წმინდანები წმინდა ეკლესიას ყავს რამოდენიმე, შეიძლება ათეულიც, მაგრამ ისინი არიან განსაკუთრებით გამორჩეული, მათ შორის მინდა გამოყო ის არის იმ დონის წმინდანი, როგორიც იყვნენ ათანასე ალექსანდრიელი, ბასილი დიდი, გრიგოლ ღვთისმეტყველი, იოანე ოქრობირი, მაქსიმე აღმსარებელი, იოანე დამასკელი, სვიმონ ახალი ღვთისმეტყველი,
რამეთუ მისი მოვაწეობა, მისი ღვთისმეტყველური სიმაღლის დონე შეესაბამება ამ წმინდანების სიმაღლის რანგს. რამეთუ მას აქვს შემაჯამებელი მისი მოღვაწეობა არის ერთგვარი შემაჯამებელი როლის მქონე და მისი ნაშრომების, მისი ნაწერები არის მთელი შეჯამება გავლილი საღვთისმეტყველო და წმინდა მამათა ნაშრომების. რამეთუ ზოგიერთი ეპოქები ითხოვდა ძალიან ღრმა გააზრებას გასული გავლილი, ესე იგი ეკლესიო მწერლობის. რამეთუ ზოგიერთი, არათუ ზოგიერთი, შეიძლება ეს ყველა ეკლესიური თემა და საკითხი, რომელიც მის გააზრება ჩვენ გვიწევს ან რომლის განსაკუთრებით წარმოჩენა გვიწევს, ყველაფერი არის დაკავშირებული ერთმანეთთან. და ამიტომ ერთმანეთთან იმენტომაც არის დაკავშირებული, მთელი მოძრობა არის ერთი მთლიანობა. თუ რაღაც ერთ საკითხს ეხება ეკლესიური სწავლებისა, ან სადაო საკითხს ან რამის განსაზღვრებას, ის აუცილებლად დაკავშირებულია მეორე და მესამე თემასთან, მეოთხე თემასთან შეიძლება იყოს. და ამიტომაც რომ მთელი ქრისტიანული მოძრობა არის ერთი მთლიანობა. ამიტომაც ძალაუნებურად, როდესაც წარმოიშვებოდა რაიმე ყველა დასაძლები პრობლემა ან საკითხი ან სადაო თემა ან წვალებლური აზრთან ბრძოლის აუცილებლობა, ყოველთვის საჭირო ხდებოდა მთელი ქრისტიანული მოძრობის გააზრება. თუ ეს რა თქმა უნდა საკითხი იყო ძალიან რთული. მე-14 საუკუნეში ასეთი ეკლესიური სიმშვიდე დაარღვია ერთ-ერთმა ბერმა, იტალიის, სამხრეთ იტალიიდან მოსულმა ბერმა, ვარლაამ კალაბრიელმა, რომელიც მოვიდა მათონის თაზე, სწავლობდა აღმოსავლური ტრადიციას, ბერების ცხოვრების წესს და ჰქონდა თავიდან შეიძლება ითქვას გულწრფელი სურვილი ამის შესწავლისა, მაგრამ ის როგორცა გაეცნო მათონელი მამების ცხოვრების წესს, მათ ცხოვრების ტრადიციას, მათ ესე იგი სულიერ თავისებურებებს ხვაწლისას, მან მიიჩნია, რომ ისინი არასწორად და ძალიან დამახინჯებული ფორმით უდგებიან სულიერ ცხოვრებას. და რა შემდგომარეობდა ეს ეჭვი ვარლაამ კალაბრიელის? ეს იყო ერთ-ერთი უძველესი ტრადიციისა, ბერული ცხოვრებისა დაკავშირებული, რომელსაც ბერძნულად ეწოდება ისიხაზმი. ქართულად კი ჩვენ მას ძველი ქართული დაყუდებას ან მემკვიდრეობას უწოდებთ. ცნობილია, რომ ბერები და მონაზვნები უძველესი დროიდან ეწეოდნენ განსაკუთრებული მარხვისა და ლოცვის, ესე იგი ღვაწლს. და ეს ბერული ცხოვრებაში ნებებთან ბრძოლა, საკუთარ ცოდვებთან ბრძოლა, სათნოების მოხვეჭა, ეს არის სულიერი მოღვაწის და არა მარტო ბერული და მონაზვნისათვის, არამედ ყველა ქრისტიანისათვის ერთ-ერთი უმთავრესი საქმე. და აქედან გამომდინარე, ათონელი ბერები განუწყვეტელი ლოცვის, გონებითი ლოცვის დიდ ხელოვნებას შეიძლება ითქვას ფლობდნენ, რომელიც თაობიდან თაობაზე გადადიოდა, რომელიც აღსაწერად არაერთი დიდი ნაშრომი არის შექმნილი, მოყოლებული პირველი საუკუნეებიდანაც შეიძლება ითქვას, ჩვენ ნახავთ ამას წმინდა წერილშიც აქვს თავისი საფუძვლები, მეოთხე, მეხუთე საუკუნის თუ უძველესი მამების შრომებში. და ზოგჯერ ეს შრომები იმდენად შეფარულია და იმდენად, ესე იგი, არ არის გამახვილებული, განსაკუთრებული ყურადღება, ან ზოგჯერ ცოტა სიფთხილეც არის გამოჩენილი, რომ ყველა მკითხველმა შეიძლება ითქვას ერთნაირად ვერ გაიგებს ამ დიდ ღრმა ცოდნას ბლოცვის შესახებ. ამიტომ მას ზოგჯერ ზოგიერთი წმინდა მამა შეიძლება ითქვას არც ისე ესე იგი ფართედ და ღიად საუბრობს. მაგრამ ტრადიციულად, ისე როგორც ჩვენ ცხოვრების ბევრ დეტალი არის ისეთი იმდენად ჩვეულებრივი ჩვენთვის, რომ მასზე არ შეიძლება წინი დაიწეროს ან შეიძლება არც შეიძლება გამახვილდეს ყურადღება, მაგრამ ჩვენ ამას ყოველდღურად აღვასრულებთ და ყოველდღურად ვაკეთებთ რაღაც ქმედებას, თქოს აქციელს თუ ან წეს ჩვენი ცხოვრების. ასედაც ზოგიერთი წმინდა მამები და იგი ამაზე არ ამახვილებდნენ განსაკუთრებულად. თუ რაღაც განსაკუთრებული შემთხვევა არ შეიქმნებოდა და არ იყო ამის საჭიროება, ან თუ ჩვენ არ გვაქვს
შემორჩენილი მათი პირადი მიწერ-მოწერები, რომელშიც ისინი ამახვილებენ აი ესეთი ღრმა განსაკუთრებული ლოცვის შესახებ სწავლებას. მაგრამ თვითონ მემკვიდრეობა, ისი ხაზმი, ეს არის ერთ-ერთი, შეიძლება ითქვას, ჩვეულებრივი დამახასიათებელი ფორმა, შეიძლება ითქვას ქრისტიანული და მეთმედე სულიერი ცხოვრების. და რა იგულისხმება ამაში? თვითონ სიტყვა, ქართული სიტყვა მემკვიდრეობა და დაყუდება უფრო უკვე ლაპარაკობს ამის შესახებ, რომ ყველა სულიერი მოღვაწე და რა თქმა უნდა ბერიც და სასულიერო პირი და ყველა ქრისტიანი, ამას ჩვენ თვითონ გრიგოლ პალამას შრომებიდან ვგებულობთ, რომ ეს არ არის მარტო ბერების ღვაწლი და მარტო ბერებისათვის განსაკუთრებული ღვაწლი, არამედ ამისათვის მოწოდებულია ყველა ერის ადამიანის ქრისტიანი, ყველა სასულიერო პირი, თუ ერში მოღვაწე, არამედ ყველანი არიან ამისათვის მოწოდებულები. ამიტომაც მემკვიდრეობა რას ნიშნავს? ესე იგი სიმშვიდის განსაკუთრებულ მოყარებას, განშორებას ამ მიწიური და ამაო საზრუნავებისაგან. რა თქმა უნდა, არსებობს მემკვიდრეობისა და სიხაზმის ორი სახე. ერთი, როცა ადამიანი ხორციელად განეშორება ყოველგვარ შფოთსა და ამაოებას, და მეორე, როცა ადამიანი სულიერადაც გაეშორება მას. და ერთად აღებული ესენი მთლიანად, ესე იგი, არის ერთგვარი, შეიძლება ითქვას, ფუფუნება სულიერი, რომელსაც შეიძლება ეძებს მორწმუნე ქრისტიანი, სადაც ის პოულობს და უფრო ახლოს არის ღმერთთან. აი, ჩვენ ყველა ჩვენთანგან თუ დავაკვირდებით, თუ ერთხელ მაინც, ან შეიძლება ითქვას, ჩვენ შეიძლება ხშირად ქონია ასეთი შემთხვევები, ან გვახსენდება ჩვენ თუკინ ბავშვობიდან მოყოლებული ასეთი შემთხვევა, როცა ჩვენ ან ბუნებაში, ან ისეთ ადგილას განმარტოებულას, სადაც არავინ არ არის, ან სიახლოვის არ არის ადამიანები, რამდენად ჩვენ საკუთარ თავთან ვრჩებით მაშინ, რამდენად უფრო ახლოსაა ღმერთი მაშინ. რა თქმა უნდა, თუ ეს ხდება ბუნებაში, შეიძლება ითქვას, რასაც ძველად უდაბნოს უწოდებდნენ, უდაბნო არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, ხრიოქსა და ესე იგი გადამწვარ ადგილს, როგორც ეს ქართული სიტყვაში დღეს იხმარება, რომ უდაბნო ადგილია ის გულისხმობა და ადგილი, სადაც ესე იგი ადამიანები არ ცხოვრობენ, ან ახლოს არ არის დასახლება ადამიანთან. აი, ესეთი ადგილები იწვევენ განსაკუთრებულ სიმყუდროვეს ჩვენ სულში. აი, ეს ტრადიცია იმდენად ძლიერი იყო ათონელმა, ამის გარეშე შეიძლება ითქვას წარმოუდგენელიც იყო ათონელი მამების ცხოვრება, და ეს არის ეპოქა მე-14 საუკუნე, როდესაც დასაწყისი, როდესაც ათონში ყავის ჯერ კიდევ სულიერი ცხოვრება. დაწყებული, თქვენ იცით, ათონის მთა თავის განსაკუთრებულ ესე იგი ნიშნულობას პავლოს მე-10 საუკუნეში, როცა იქ მკვიდრდება ათანასე ათონელი და მასთან ერთად წმინდა ქართველი ბერები, იოანე, ექვთიმე, გაბრიელ ათონელები, გიორგი ათონელი, ის პავლოს განსაკუთრებულ დიდ ესე იგი წარმოჩინებას ქრელ ქრისტიანულ სამყაროში. და ამიტომაც ათონელი მამები, რომლებიც აი ესეთი დიდი ღვაწლში სიმყუდროვისა, ლოცვისა იყვნენ, ესე იგი მათ ჰქონდათ განსაკუთრებული შეხება თაბორის იმ ნათელთან უფლისა, რომელსაც ჩვენ სახარებაში ვკითხულობთ, რომელიც გამოაჩინა უფალმა თაბორის თაზე თავის სამ მოციქულს გამოაჩინა. თქვენ იცით სახარებიდან, რომ პეტრე, იაკობი და იოანე ღირსნი გახდნენ, თავიანთი ხორცელი თვალებით ეხილათ, ესე იგი, ეს ნათება და ეს სიდიადე უფლისა, რომელშიც წინავდა უფალი თაბორის თაზე. და მეორე წმინდა მამა, კომენტატორი სახარების, ამბობს, რომ ეს დიდება ყოველთვის ახლდა იესო ქრისტეს, როგორც ღმერთს, როგორც ღვთაებრივი ბუნების და ღვთაებრივ პიროვნებას. მაგრამ ის გამოაჩინა მხოლოდ მაშინ, როდესაც ესე იგი საჭიროება ამის. და დაანახა მოციქულს, თან გააფრთხილა ისინი, რომ არ ეთქვათ არავისი, მანამ სანამ ესე არ აღსრულდებოდა მისი მიწიური მოღვაწეობის მესია. ამიტომაც აი ამ თაბორის ნათლის ხილვის ღირსი ხდებოდა ბევრი ათონელი მამა. და აი ამ დიდი სინათლის, ღვთაებრივი სინათლის შესახებ და ბერული ცხოვრების, ისიხასტური ცხოვრების წესის გარშემო წარმოიშვა უდიდესი კამათი. რა თქმა უნდა, ვარლამ კალაბრიელს ყავდა თავისი მიმდევრები. მან, როგორც შეიძლება ითქვას, ზოგადი განათლების მქონე, გარეგნული ფილოსოფიით განათლების მქონე ადამიანმა, ესე იგი, საკმაოდ ბევრი ნაშრომები დაწერა ამის საწინააღმდეგოდ და თვლიდა, რომ ესე იგი, ათონელი მამები და გრიგო პალამას მიმდევრები თვლიდნენ, რომ თითქოს
ესე იგი ეს ნათელი არის შეუქმნელი, რა თქმა უნდა, ის არის შეუქმნელი, მაგრამ ესე იგი ისე თითქოს აღიარებენ ორ ბუნებას შეუქმნელ. თქვენ იცით, რომ ღვთაებრივი ბუნებაა მხოლოდ შეუქმნელი. დანარჩენი ყველაფერი არის ქმნილება. და რიუ პალამა და სხვა ღვთისმეტყველები, მისი მიმდევრები თვლიდნენ, რომ ეს არის შეუქმნელი ნათელი, რა თქმა უნდა, რომელიც არანივთიერი შეუქმნელი ნათელი, რომელიც თან ახლავს ღვთაებრივი ბუნების ელვარებას. ყოველთვის ახლდა და რა თქმა უნდა, ღვთაებრივი ბუნება და ღერთი დაუსაბამოა და ასევე დაუსაბამოა ეს ნათელი. და ამის შემდგომ გარშემო წარმოიშვა უდიდესი კამათი. Да, როგორც საეკლესიო ისტორიიდან ვიცით, მასში იყო ჩართული იმდროინდელი პატრიარქები იოანე და ისიდორე, იმდროინდელი იმპერატორები, როგორც ანდრონიკე პალეოლოგი, ისე იოანე პალეოლოგი, იოანე კანტაკუზელი, რომელთაგან ზოგიერთები შეიძლება ითქვას, მაგალითად პატრიარქი იოანე ერთი პერიოდი გადაიხარა კიდევაც ვარლამის მხარეს, მაგრამ 1351-57 და 1351 წლების კრებებზე საკმაოდ საფუძვლიანად იქნა დაგმობილი ვარლამის ეს მწვალებლობა, რომელიც ესე იგი ბრალდებდა ისიხასტური მოღვაწეობა არის ცდარი, რომ თაბურის ნათელი ეს არის ქმნილება, რომ ის არის ნივთიერი, რა თქმა უნდა, თუ მისი ხილვა შეიძლება ხორციელი თვალებით და რა თქმა უნდა, ადამიანი მას ჭრეთ და როგორც სულიერ ისე ხორციელი თვალით, ეს ნიშნავს, რომ ესე იგი ეს არის არა ნივთიერ, არა უნივთო ნათელზე საუბარი, არამედ ეს არის ნივთიერ ნათელზე, რაღაც ისეთზე, რომელზეც შეიძლება ითქვას არ იცნობს ადამიანი. მაგრამ აი ამ მოღვაწეობის და ბრძოლის პერიოდში კარგი და დადებითი იყო ის, რომ დაიწერა უდიდესი და შესანიშნავი შრომები გრიგოლ პალამისა, რომელიც დღესაც რჩება, როგორც რჩება, ესე იგი ერთ-ერთ უნივერსალურ ნაშრომთაგან, რომელიც შეიძლება ითქვას აქვს ეპოქალური მნიშვნელობა, შემაჯამებელი მნიშვნელობა თელი წარსული საეკლესიო მწერლობისა და რომელიც წარმოადგენს დღესაც ერთგვარ ჯებირს იმ ანტიისიხასტური თუ არამართმადიდებლური სწავლებებისგან დასაცავად, რისი მიმართ ესე იგი ნალისხმევის გამოჩენა ყოველთვის უწევს ეკლესიას. ყველაფერი ამის საფუძვლად ზოგიერთი მკვლევარი საეკლესიო მოღვაწე თვლის, რომ იყო ის გაყოფა უკვე, რომელიც მე-11 საუკუნეში მოხდა დასავლურ და აღმოსავლურ ეკლესიებს შორის, როდესაც კათოლიკური ეკლესია დაშორდა მართმადიდებლურ ტრადიციას, როდესაც ესე იგი უკვე დასავლური ეკლესიის ნაწილი მოაკლდა იმ თავარ, შეიძლება ითქვას, მამოძრეებელ და ღრმა სულიერ შინაარს, ღრმა სულიერ შინაარს, რასაც რითაც იკვებება საერთოდ ეკლესია, სულიერი მოძრება და ფიქრობენ, რომ ეს იყო ერთგვარი გამოხატულება, ერთგვარი შეტევა, შეიძლება ითქვას, აი ამ ძალისა, რომელიც სამწუხაროდ ძალიან დიდი ეპარქიები, პატრიარქები მოიცვა დასავლური ეკლესიისა და ძალიან დიდი ტრაგედია იყო შეიძლება ითქვას იმ ეპოქისათვის. უნდა აღინიშნოს, რომ ლათინური სამყარო იმდროინდელი კათოლიკური, როგორც დღეს ჩვენ უწოდებთ კათოლიკური სამყარო, რა თქმა უნდა, ყველა არიზიარებდა მას მაშინ მე-11 საუკუნეშიც და მე მინდა აღნიშნო განსაკუთრებით, რომ ქართველი ბერები ძალიან ახლო ურთიერთობაში იყვნენ და ძალიან მეგობრული კავშირი ჰქონდათ იტალიელ ბერებთან. და ეს არის აღნიშნული იოანე და ექვთიმეს ცხოვრებაში, გიორგი თაწმინდელის ცხოვრებაშიც და ძალიან დასანანი იყო, რომ ეს ქვეყნები მთლიანად მოწყდა მართლმადიდებლურ ეკლესიას და დროთა განმავლობაში შეიძლება ითქვას საერთოდ დაცილდა, იმდენად დაცილდა, რომ ეხლა შეიძლება ითქვას, უფრო ძალიან ძნელია რაიმე საერთო სპოვნა მათ შორის და მით უმეტეს იმ ეპოქაში ეს იყო ძალიან ძაფრად გამოხატული და ისიხასტური ტრადიციის თაბურის ნათელზე მიცვლილი შრომების დაწერა თუ მისი ესე იგი დაცვა იმ დროს ითვლებოდა ერთ-ერთ თავარ, ესე იგი თავარ საქმეთ, იმით თუ როგორ დაიცავდა ეკლესია საკუთარ სწავლებას.
მინდა ორი ოდესით თუ ვისაუბრო იმაზე თუ რასასწავლი თვითონ გრიგოლ პალამა ლოცვის შესახებ და იმის შესახებ რომ უფრო უკეთესად წარმოვთქვათ ის აზრი თუ რასასწავლის გრიგოლ პალამა მინდა ერთი ეპიზოდი გავიხსენო მისი ცხოვრებიდან მას ყავდა ერთი მეგობარი ბერი იობი რომელიც ხშირად ესაუბრებოდა ბევრ სულიერ საკითხებზე. ეს ამბავი მოყოლილია მის ცხოვრებაში და სათნოებად მოყვარების მეხუთე ტომში. როდესაც გრიგოლ პალამა ესაუბრებოდა ლოცვის შესახებ იობს თავის მეგობარს, ის მან ჩამოაგდო საუბარი იმაზე, რომ განუწყვეტელი ლოცვა, როგორც პავლემოციკული ამბობს, მოუკლებლად ილოცვიდეთ, რაც არის შეიძლება ეს ყველაზე მთავარი ცნება, შეიძლება ეს ას პავლემოციკული გეუბნება. რომ ლოცვა ეს არის სულიერი ცხოვრების მთავარი დასაყრდენი. ის ამბობს, რომ ეს არის არამარტო ბერების და არამარტო მონაზვნების საქმე, არამედ ყველა საერო პიროვნებამაც კი განუწყვეტლივ უნდა ილოცოს, მოუკლებლად უნდა ილოცოს. და ის ამბობდა, რომ ჩვენ ეს უნდა ურჩიოთ, როგორც სახელმწიფო მოხელეებს, ისე ოჯახიან ხალხს, უნდა ურჩიოთ საღვდელოებას, უნდა ურჩიოთ და ვასწავლოთ ბავშვებს. და ამან გამოიწვია ერთგვარი აღშფოთება იობისა, რომელიც შეეწინააღმდეგა და გაბედა რამე თუ მეგობრობისგან გამომდინარე გაბედა შეეწინააღმდეგება წმინდა გრიგოლთან, მაგრამ რომ მრავალმეტყველებაში არჩევარდნილიყო წმინდა გრიგოლი და შეხედა, რომ მისი გადარწმუნება ძალიან ძნელი იყო, ის დადუმდა და ესე იგი ამით დამთავრდა მათი საღამოს საუბარი. როდესაც იობი წავიდა თავის კელიაში სალოცავად, ჯერ კიდევ არ იყო დაძინებული, ისე მას გამოეცხადა ანგელოზის საღამოს ლოცვის დროს და უთხრა, რომ იობ, რატო ეწინააღმდეგები გრიგოლს? რასაც გრიგოლ ასწავლის, ის არის ნამდვილად ნება ღვთისა, რომ ყველა უნდა ლოცულობდე, ყველასთვის შესაძლებელია და არ დაწერდა პავლემოციკული ამას და არ იქნებოდა სახარებაში ამაზე დაწერილი, რომ ის არ იყო შესაძლებელი ყველა ადამიანისთვის. ამით შეშინებული და ამით ესე იგი შემკთალი იობი ამ გამოცხადების შემდეგ უცებ გაიქცევა წმინდა გრიგოლთან, ფეხებში ჩაუვარდებოდა შენდობას დღოს მას. მთელი მისი ნაშრომები გრიგოლ პალამაზე მიძღვნილი ლოცვის შესახებ არის აი ამ სულით გამსჭვალული, რომ სულიერი ცხოვრების საფუძვლად რატო არის ლოცვა წარმოჩენილი? იმიტომ რომ ლოცვა კი არ უნდა იყოს როგორც აი რაღაც ყველა მიწიური საქმის შემდგომ დარჩენილი დროში წარმოსათქმელი რამ, არამედ თვითონ ლოცვის გარშემო უნდა, ესე იგი ლოცვის გარშემო უნდა ტრიალებდეს ჩვენი ცხოვრება. ჩვენ თუნდაც სამსახურეობრივი, თუნდაც ოჯახური, თუნდაც სახურო ჩვენი მოღვაწეობა. ყველაფერი უნდა იყოს ლოცვასთან დაკავშირებული, ყველაფერი უნდა იყოს ლოცვის გარშემო, შეიძლება ითქვას, რაც უშლის ხელს ლოცვას, ის უნდა იყოს განრიდებული ჩვენი ცხოვრებისგან. რაც უწყობს ხელს, რა თქმა უნდა, ეს არ გულისხმობს, რომ ამის ლოცვის გამო ადამიანმა ვარ ითქვას ოჯახური პასუხისმგებლობებზე, რაც მას აკეთებს, როგორც მშობელს ან მეუღლეს ან სამსახურეობრივზე, ან შეიძლება ითქვას იმ პასუხისმგებლობებზე, რაც ყოველდღიურ ცხოვრების მით არის ჩვენთვის სახელმწიფოებრივი თუ საეკლესიო მით დაწესებული. რა თქმა უნდა, ამას არ გულისხმობს, მაგრამ მაქსიმალურად უნდა ეცადოს, მთელი ძალისხმევა უნდა იყოს მიმართული ამისაკენ. და მინდა განსაკუთრებით აღვნიშნო ისიც, რომ ლოცვას აქვს თავისი წესი, რომლის შესწავლა უნდა წარმოადგენდეს ყველა ქრისტიანის უმთავრეს მოვალეობას, თუ როგორ უნდა ილოცოს მან. რა თქმა უნდა, მის შესახებ არის ძალიან ბევრი რამე დაწერილი და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის დაწერილი სათნოებად მოყვარეობაში. ამაზე მითითებულია სახარებაშიც, რომ უფალი ძალიან ხშირად თვითონ ლოცულობდა იესო ქრისტე უდაბნოში განმარტოებას ირჩევდა და ამის განსაკუთრებულ მას ხედავთ, როდესაც ის იოანე ნათლისმცემელთან ნათლობაზე მივა, შემდგომ როგორ მარხულობს და ლოცულობს განმარტოებით, თუ 5000 კაცო დააპურებს, ან განსაკუთრებულ შემთხვევაში უფალი როგორ განმარტოვდება და ლოცულობს. იმიტომ რომ თვითონ ლოცვა არის დიდი მადლი ჩვენთვის, დიდი შეიძლება თქვა წყალობა ღმერთისგან მოვლენილი, რამეთუ ადამიანს ეძლევა, ყველა ადამიანს ეძლევა საშუალება და უფლება, ესე იგი ილოცოს მეტ. რამხელა წყალობა ყველა ადამიანს, არათუ პრივილეგირებულად, რომ ყველას გვეძლევა უფლება ვესაუბროთ ღმერთს. ამიტომაც ეს არის ისეთი მადლი, რომელსაც ჭირდება კარგი გააზრება და კარგი და ძალიან გრძალითა და სათნოებით მოპყრობა.
და არა ის რომ ეს არის რაღაც ესე იგი რიგითი ან ჩვეულებრივად წარმოსათქმელი რამ რომლის შინაარსი შეიძლება ნახევრად არც დავინტერესდეთ რომ გავიგოთ. პირველი ფორმა და პირველი სახე ლოცვისა ეს არის როდესაც ადამიანი და როგორ უნდა ვარჯიშობდეს ადამიანი ლოცვაში შეიძლება ითქვას. ლოცვა როგორც არის როგორც საზოგადოებრივი მსახურებაც. ეს არ არის მარტო რაღაც ეგოისტური ზოგსობოც გონია რომ განმარტოვდება ადამიანი რაღაცისგან. არამედ პირიქით, რაც უფრო განმარტოვებული ადამიანი, რაც უფრო დაყუდებულია, რაც უფრო მეუყუდრეობის მოსულია, მით უფრო სულიერად აქტიურია ის. იმიტომ რომ არსებობს აქტიურობის ორი ფორმა, გარეგნული ფორმა აქტიურობისა და არსებობს შინაგანი ფორმა აქტიურობის. ამიტომ მთელი ყურადღება გადატანილია შინაგან აქტიურობაზე, რაც გამოიხადება ლოცვის სახით. ამიტომაც პირველი ეტაპი, პირველი ფორმა ლოცვისა უნდა იყოს იმ სახის, რომ ადამიანს უნდა ესმოდეს და უნდა ცდილობდეს რომ გაიგოს იმ სიტყვების მნიშვნელობა, რასაც ის ლოცულობს. თუ აი ამით მიეჩვევა ადამიანი ლოცვის სწავლას, ის აუცილებლად კარგი შედეგს მიიღებს. მაგრამ საკმარისი არ არის, რომ ადამიანმა გონება შემოკრებულად ილოცოს მხოლოდ და ის გაიგოს მისი სიტყვების. თუ ამ ეტაპზე დარჩება ადამიანი, რომელიც, რა თქმა უნდა, ღმერთის წყალობის, ღმერთის იდეალის, თათასასუფევლის სიმაღლით დამტკვარი მხოლოდ აი ამ მაზე დარჩება ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ის მას ექნება მიზეზი, რომ ჩავარდეს ხიფში, თავის თავზე წარმოექნას დიდი, შეექნას დიდი წარმოდგენა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ის უნდა იზრდებოდეს ამაში და მეორე ეტაპად შეიძლება ითქვას სულიერი ცხო ლოცვისა უნდა იქცეს მისთვის, როდესაც ის მთელი გონებით შეიძლება ითქვას მთელი გონებით მოიკრებს თავის გონებას, მიეჩვევა გონების მოკრებას, როდესაც ის დიდ ბრძოლას გამოუცხადებს თავში, მის თავში არსებულ წარსულიდან თუ ბავშვებიდან მომდინარე ცოდვებს, ვნებებს, აი ეს უნდა იქცეს მეორე ეტაპად ლოცვის. რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანი, რომელიც მეორე ეტაპზეა ლოცვისა, ჯერ კიდევ არ არის სრულყოფილი ლოცვის მცოდნე. რა თქმა უნდა, ესეთი ადამიანი თუ მან კარგად არიცის ეს ბრძოლის ხერხები, რომელიც ძალიან კარგად არის მოთხრობილი, როგორც თქვი, სახარებაშიც და მოთხრობილია სათნოებათა მოყარეობის კრებულში, წმინდა მამათან ასკეტი მამების ნაშრომებში. რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანი ემსგავსება ადამიანს, რომელიც სიბნელეში ესმის მტრის ხმა, მისი დარტყმებს ღებულოს, მაგრამ არიცის როგორ მოიგერიოს ის, როგორ ებრძოლოს მას და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ადამიანი ამაში კარგად გაერკვევა, იპოვის თავის თავში ამ უძლურებებს, იპოვის იმ როგორც ერთ-ერთი წმინდა მამა ამბობს, რვა მომაკვდინებელ ნებათაგან 2-3 ყოველას გვაწუხებს ბავშვებიდან. ამიტომ კარგად უნდა გამოიკვლიოს ადამიანი, რომელი ეს 2-3 და უნდა ებრძოლოს მას განუწყვეტლივ. თუ რა თქმა უნდა ახალმა წარმოეჩინაო თავიო, მას აუცილებლად უნდა მიატოვოს ის ძველი ბრძოლის ველი და იმ ახალს უნდა მოერიოს, სანამ ის ახალი არ გამხდარა ისეთივე დიდი, როგორც ის ძველი წოდვები მასში ასე ჩაკირული და შეიძლება ის გამტკიცებული. ამიტომაც აი ეს ბრძოლის ხერხი აუცილებლად დაეხმარება მას, რომ დაამარცხოს თავის თავში ნებები. ეს არ არის პატარა ეტაპი, ამიტომ ეს არის ეტაპი, რომელიც რამოდენიმე წელი გრძელდება. და როგორც პირველი სახის ლოცვას, პირველ ეტაპს ლოცვისას, შესწავლისას, ისე მეორე ეტაპს ლოცვისას, ყოველთვის ახლავს, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული სიფხიზლე და ყურადღება, რომელიც უნდა გამოიხატოს ადამიანის სულიერ ცხოვრების იმ სახეში, რასაც ქვია სინდისი ცხოვრება. აი სინდისი ცხოვრება მაგალითად ყველა შეუძლია აკონტროლოს თავის თავში, მიაქციოს თავის სინდის ყურადღება და ამით ესე იგი მაქსიმალურად გულწრფელად ესე იგი კონდეს ურთიერთობა ღმერთთან. ეს ძალიან ჩქარა შეიძლება ითქვას და ძალიან მოწესრიგებულად გაიყვანს მას ყველაზე მაღალდან მომდევნო ეტაპზე სულიერი ცხოვრებისა თუ ლოცვის შესწავლის. და მესამე ეტაპი უკვე სრულყოფილი სახე ლოცვისა, ეს არის როდესაც მთელი ადამიანის სულიერი ძალები ერთიანდება, გონება და გული ერთმანეთს უკავშირდება, როდესაც ვნებებისგან განწმენდილი ადამიანი. მე ახლა არ მინდა ესეთი სიტყვა ექსტაზი და იმით წარმოვაჩინო, იმიტომ ეს დღევანდელი გაგებით ექსტაზი სხვა მნიშვნელობის სიტყვაა, მაგრამ ადამიანის იმდენად სულიერ აღმაფრენას განიცდის, იმდენად სულიერი სიმაღლები ეხსნება მას, რომ
ის გადადის როგორც ჭრეტელი და ღმერთის ბუნების და ბაევრივი ნათლის, ესე იგი, მხედველი თავის გონებაში და თავის თელე არსებით. აი ესეთი ლოცვა ეს არის უკვე ძალიან დიდი სიმაღლე ლოცვისა, რომლისთვისაც უნდა ისწრაფოდეს ყველა მონაზონი, ყველა ქრისტიანი, ყველა ადამიანი. მე კიდევ ერთხელ გითხარ, გეუბნებით, რომ ეს არ არის მარტო მონაზონთა ღვაწლი, ეს არის ყველა ადამიანისათვის საჭირო ღვაწლი. თუმცა თვითონ გრიგოლ პალამა აღნიშნავს მე-14 საუკუნეში გულდაწყვეტილი, რომ ძალიან უცხოარო, რომ ბევრიო სულიერ მოღვაწეო, ამის საწინააღმდეგოდ არისო განწყობილიო და ფიქრობსო და ამტკიცებს, რომ ეს მარტო ბერების მოღვაწეობის სახე არისო და ამაზე როგორც გითხარით მისი ცხოვრებიდანაც ჩანს, რომ ანგელოზმა აუწყა მის მეგობარს იოს, რომ ეს არ არის მარტო მონაზნობის ღვაწლი და ზოგიერთ ხდება ისედაც, რომ ზოგიერთი ადამიანი მიიჩნევს, რომ ბერები არიან რაღაც განსაკუთრებული ხალხი და უფრო აღმატებული სულიერების მქონე, ვიდრე ერში მოღვაწე სასულიერო პირები. და ესეც არის ცდარი დამოკიდებულება. რამე თუ უფლისათვის არა მარტო ფორმა ამისთვის, არამედ არა თუ ფორმა, არამედ შთელი შინაარსია უფრო მნიშვნელოვანი. თუ ვინ როგორ ასრულებს ცნებებს. გავლილი რამოდენიმე ათეული წლის უკან ძალიან მე მახსოვს თვითონ სულიერი ცხოვრების ძალიან დიდი სიფრთხილეები იყო და ეს ერთგვარად თავისი ძალიან საჭირო ობიექტური მიზეზებით იყო გამოწეული, რომ ითვლებოდა, რომ ზედმეტი ლოცვა, ესე იგი, ეს არის საშიში მოვლენა. რა თქმა უნდა, ადამიანმა ზედმეტი მარხვაც და გადაჭარბება არაფერში არ არის საჭირო, იმიტომ რომ მას ჭირდება თავისი სულიერი წინამძღვარი, შეიძლება ითქვას, მას ჭირდება თავისი სულიერი მასწავლებელი, იმიტომ რომ ყველა ეტაპს აქვს თავისი განსაცდელი, თავისებური ედგვარი, როგორც შემოქმედებას და ყველანაირ შემოქმედებას ჭირდება განსაკუთრებული ხელოვნება, შეიძლება ითქვას. ამიტომაც არის, რომ სულიერი მოძღვრები მას მოდგებიან ძალიან განსაკუთრებული სიფრთხილით და როგორც ვთქვით, განსაკუთრებული სინდისითაც. და მე მინდა კიდევ ერთხელ გავამახლო ყურადღება იმაზე, რომ სინდისი ცხოვრება ეს არის ერთ-ერთი მთავარი რამ და სინდისიერი დამოკიდებულ ლოცვის მიმართ. თუ ადამიანი არ არის სინდისიერი, ის ვერ ისწავლის ლოცვას. და მისი სინდისი უნდა იყოს 4 მიმართულებით განსაკუთრებით სუფთა. ეს არის ადამიანის დამოკიდებულება ღმერთის მიმართ უნდა იყოს ძალიან სინდისიერი, ადამიანის დამოკიდებულება თავის სულიერი მოძღვრის მიმართ უნდა იყოს სინდისიერი და რა თქმა უნდა, ადამიანის დამოკიდებულება სხვა ადამიანების მიმართ, თავის სულიერი ძმების თუ დედების მიმართ უნდა იყოს ძალიან სინდისიერი. და არა მარტო ადამიანების მიმართ, როგორც ამბობს წმინდა გრიგოლ პალამა, სინდისი უნდა იყოს ძალიან წმინდა და სუფთა, თავად უსულო საგნების მიმართაც კი. და როდესაც ასეთი სინდისიერი და გულწრფელი და მორჩილი ცხოვრებით აღასრულებს ადამიანი თავის ხვას, ის რა თქმა უნდა ისწავლის უფრო სწრაფად, კარგ და ნამდვილ ლოცვას. მე მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო ისიც, რომ აი მაგალითად კონკრეტული მაგალითი ჩემელია ეს გამოვთქვა, რომ თუ მაგალითად სულიერ მოძღვარი გვეუბნება, რომ წავიდეთ რაღაც საქმე გავაგეთ, მაგრამ ჩვენ ვაგეთებ სხვაგან მივდივართ, უკვე არ გამოგვივა ჩვენ ლოცვა. ჩვენ თუ ვეურჩებით სულიერ მოძღვარს, ვეურჩებით ჩვენ მშობლებს, ან რაღაცნაირი სინდისთან ვართ წინააღმდეგობაში, უკვე სრულყოფილი ლოცვა არ გამოვა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, უნდა იცოდეს ადამიანმა. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ ნებებით სავსე და არ ვებძით ჩვენ ნებებს, არ ვებძით ჩვენში ცოდვებს, არ გამოვა კიდევ ლოცვა, რა თქმა უნდა. ამიტომ ადამიანი უნდა ცდილობდეს, რომ თავისი სული დაარბილოს, სიმშვიდე მოიპოვოს, მიმტევებლური იყოს. რა თქმა უნდა, არსებობს ზოგიერთები ჩვენ შეიძლება არ დაგვეთანხმონ, მაგრამ მე მინდა აღნიშნო, რომ უფრო გარკვეულობა შევიტანო იმაში ჩვენ სიტყვებში, რომ არსებობს ლოცვის უამრავი სახე. ეს არ არის მარტო იესოს ლოცვის ფორმა. რა თქმა უნდა, გრიგოლ სინელი ამბობს, რომ კარგია, როცა ფსალმებსაც კითხულობს ადამიანი და იესოს ლოცვასაც კითხულობს. ზოგსო ფსალმების კითხვა უყვარსო მარტო, ზოგსო მარტო იესოს ლოცვას თმაოდა. მე ვფიქრობო, რომ ორივე კარგია, რომ თანაბრად წარმოთქვას ადამიანმა. მაგრამ ზოგს მაგალითად აი ჩვენ შეგვიძლია აღნიშნოს, ზოგს უყვარს მაგალითად დაუჯდომლების კითხვა ან სხვა ფორმა ლოცვისა. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ლოცვას აქვს უამრავი სახე. აი ვის როგორ გა, როგორც მარხვა არის ინდივიდუალური, ასევე ლოცვაც ინდივიდუალური ძალიან. როგორც ფორმის, ისე ზომის
სახით, თუ როგორ ესე იგი წარემატება ადამიანს, როგორ უფრო მისის სულით ინდივიდუალურად ესე იგი იპოვის დამოკიდებულებას ამის მიმართ. ამის ცოდნა არის ერთ-ერთი ყველაზე და თვითონ ლოცვა არის დიდი შემოქმედება, რომლის შემოქმედების და ნაყოფი არის ჩვენი სული, რომელიც რა თქმა უნდა ღმერთის შეწევნის გარეშე, სულიწმინდის მადლის მოხუჭის გარეშე ვერანაირ წარმატებას ვერ მიაღწევს. ჩემო კარგებო, მე მინდა ორიოდე სიტყვით კიდევ გესაუბროთ იმ სახარების შესახებ, რომელიც დღეს იქნება წაკითხული მეორე კვირას დიდ მარხვისა. ეს არის მარკოზის სახარების მეორე თავის პირველი მე-14 მუხლები, სადაც აღწერილია, რომ კაპერნაუმში, როდესაც უფალი იყო ერთ-ერთ სახლში, მასთან შეიკრიბა უამრავი ხალხი, რომელსაც უნდოდა მისი მოსმენა, მისი ნახვა და აქ მოიყვანეს განღვეული, როგორც წერია სახარებში, და მოვიდა მისა და მოაქვს გარგვლის ზეკიდებული 4-დან, ისე 4 კაცს მოყავდა და ებრაული სახლები ისე იყო აშენებული, რომ მისი სახურავის გადახსნა არ იყო ძალიან რთული და იმ ხალხის სიმრავლის გამო, რადგანაც ის მათ ვერ შეაღწიეს სახლში, გადახსნესო სახურავი და ზევიდან ჩაუშვეს, ესე იგი, მაცხოვართან ეს განღვეული, როგორც სახარება გვეუბნება. და იხილა იესოს სარწმუნოება, იგი მათი და რქვა განღვეულს ამას შვილო მოგეტევა შეცოდვანი შენ. ნახეთ რა საინტერესო მომენტია, რომ ესე იგი თვითონ წმინდა მამები, კომენტატორები მისა ამბობენ, რომ ხედავთ, განღვეულს კი არა აქვს წვენა, შეიძლება ითქვას, ანუ ვისაც მოყავს ეს განღვეული დავდომილი, ესე იგი იმათი რწმენით განკურნა უფალმა, ესე იგი ეს განღვეული. და ამბობენ, რომ ეს არის სიმბოლურად 4 მახარებელს გულისხმობს, წმინდა წერილი არის ასეთი განმარტება ამ 4 ადამიანის, რომელსაც მოყავს 4 სახარება. ეს არის როგორც ის 4 ადამიანი, რომელსაც მოყავდა ეს განღვეული, არის სიმბოლო ჩვენი ცოდვილი ადამიანებისას. განღვეულობა ნიშნავს იგივე დამბლადაცემული, შეიძლება ითქვას უმოძრაო ყოფი ადამიანი. ჩვენც რო დავაგვდეთ ჩვენ ცხოვრება სიკეთისათვის და საღვთო მადლისთვის, ზოგჯერ უმოძრაოც კი არის და ამიტომაც სახარებას მოყავს ადამიანი ღმერთთან, რომელმაც უნდა მიუტევოს. და აქ არის თვალნათლი წარმოშენილი, რომ მიგეტევა შენ შეცოდებანი შენი ეუნება, ეს უფალი, ეს ნიშნავს, რომ მიანიშნებს, რომ ეს ავადმყოფობა არის მისი ცოდვებისგან გამოწვეული და ჩვენი ცოდვებიც, რა თქმა უნდა, უმოქმედოს ხდის ადამიანს. ხოლო იყვნეს ვინმე მონ დომარენი წიგნობართაგან და ზრახვიდეს გურთაშინა მათა და იტყოდეს, ვითარმე ესე გმობასა ეტყვის ვის ხელიწმის მიტევებად, ცოდვათა გარნა ხოლო ღმერთსა. და იქ იყვნენ წიგნობართაგანი, რომლებმაც იცოდნენ ძველი აღთქმის რჯული და იცოდნენ, რომ არავის არ ქონდა მიტევების უფლება გარდა ღმერთის. ამაში ისინი მართლები არიან, თუმცა იმაში არ არიან მართლები, რომ ისინი ვერ ჭრეტენ იესო ქრისტეში ძეღმერთს, მესიას. ამიტომაც ისინი ამბობენ, რომ არავის არ აქვს უფლება ესე იგი ცოდვები მიუტევოს და ვერავინ მიუტევს ადამიანს ცოდვებს. ხოლო რა თქმა უნდა, ყოვლის ხედველმა უფალმა მისი მათი გულის ზრახვები გაიგო და გულისხმიყო სულითა, რამე თუ ესრე ზრახვენ გულთაშინა მათთა და რქვა მათ, რასა მაგასაც ზრახავთ გულთაშინა თქვენთა. უფალი მიხვდა მათ გულის ზრახვებს და ეკითხება, რატო ფიქრობდა ასე და რატო გქავთ თქვენ ასეთი ეს რახვები? ბროდი, რა იუადილესა არ სიტყვად განღვეულისამის, მიგეტევენ ცოდვანი შენი, ანუ თქვათ აღდე გაღიღეცხე და შენ და ვიდოდე. რა უფრო ადვილია, რომ თქვათ მიგეტევებ შენი შეცოდებები, თუ რო უთხრა ადამიანს, ადე შენი ცხედარი, ესე იგი შენი საწოლი, რითაც მოყავხარ და ესე იგი წადი და განიკურნე ადეკი. რა თქმა უნდა, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანია სიტყვები, თუ უპასუხისმგებლო ადამიანი, რა თქმა უნდა, უფრო ადვილია უთხრას, რომ მიგეტევა შენ შეცოდებები, ამას ვერავინ ვერ შეამოწმებს. მიეტევა მას შეცოდებები თუ არ მიეტევა შეცოდებები, უპასუხისმგებლო ადამიანს ეს ყველა შეუძლია თქვას. მაგრამ იმის დასამტკიცებლად, რომ მას ცოდვებიც მიეტევა და რომ უფალს აქვს ძალა კიდევ იმის, რომ ეს განკურნოს, რომ თელის ძალა და თელი ღვთაებრივი ბუნების უნარი რომ გამომჩდეს აქ და ნიჭი, ამიტომ ეუბნება, რომ ღვთისას აქვს უნარი კიდო და ძალა, რომ განკურნოს ის და არა მარტო მიუტევოს ცოდვებს. ამიტომ ხოლო რათა უწყოდე რამოდო ხელმწიფება აქვს, რათა ხელმწიფება აქვს ძესა კაცისა ქვეყანაზე და მიტევება ცოდოთა რქვა განღვეულს ამას, შენ გეტყვი, აღდე აღიღეცხე და შენ და წარვე სახით შენდე. ესე იგი, რომ თქვენ იცოდეთ მას ხელმწიფება აქვს, მიტევება ცოდვათა,
უთხრა განვლოთ რომ აიღე შენი ცხედარი და ამის შემდგომ მეხსულად აღდგა იგი და აღიღო ცხედარი თვისე და გამოვიდა წინაშე ყოველთასა ვითარმენ განუკვირდებოდაცა ყოველთა და ადიდედეს ღმერთსა და იტყოდეს ვითარმენ არასა და ესეთ ვიხილეთ და განღვეულის ესე იგი რომელიც უმოძრავო იყო ადგა თავისი საწოლიც კი აიღო ყოველას წინ წამ გამოჩდა რომ ყოველას დაენახა და განკურნებული ესე იგი დაბრუნდა სახლში რომ ხალხი ამბობდაო არსა და არ გვიხილავს ესეთი გასწაული რაც ახლა ვიხილეთ ეს არის ძალიან საგულისმო რომ ესე იგი უფალი აჩენს თავის ძალას თავის ბუნებას და როგორც პავლე მოციქული ამბობს არავისთვის უთქვამს მამას რომ დაჯეთ მაჯონი ჩემსა და არავის ანგელოსთაგან უკადრებია რომ გათანაბრებოდა ამაში ღმერთს ამაში ყველაფერში ჩანს იესო ქრისტეს ღვთაებრივი ბუნება მისი ღვთაებრიობა რომლითაც როგორც სულ ყოფილ სხვებს მამისაგან ადამიანებისათვის გამოგზავნელს უნდა აღესრულებია საბოლოო გამოხსნა ადამიანებისა ეშმაკის და სიკვდილის ტყვეობისაგან მე დღეს ამით დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე კარგად ზანდებოდით.